გამარჯობა. პრივეტებს. როგორა ხართ, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ, კარგი ახალი? ჩვენსკენ რა ვიძველებურად არის ყველაფერი. ტილო შემოვიტანე ცოტა მივკრა მოვკრავ ხელს, გამოვასუფთავებ ცოტათი. როგორ ხართ ხალხო? დღევანდელ დღეს გილოცავთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. რა დღე არის ჯვართა მაღლები. ხო. მისი ძალი და მადლი გფარავდეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ და ყველაფერს საუკეთესოს. დავიღალე. წეღაია დავჯექი, ეს არის რა ქვია. კარტოფილი გავთალე, ეხლა დუხონკაში ვწვავ. მაგრა დავიღალე დღეს. იქ ეზო ჩავგავე იქ, ის გავაკეთე, ისა, ისა, ისა. დილას უკან რაც მოვედი, არ დამჯდარვარ, აი ეხლა ჩამოვჯექი და წეღანა კარტოფილის გათლის დროს. დავიქანცე, დავიღალე. ვინც საქმეს არ აკეთებს, ის არ იღლება, ხო გია? მოდი ეხლა ნელ-ნელა მივკრა მოვკრავ ხელს. საახალწლო ისინია იქ მილაგია იმაში. რა? შკაფში მაქვს იქა საახალწლო ისინია. რომელი? ის სად შევდო, რა ქვია, ის საბანები და ის. იმაში დავდებ, აი იქ დავკეცავ და დავდებ. რა უშავს. რაღაცა კონტეინერი რომ მქონდეს დიდი, ორგანაიზერივით. დიდი. ერთ იმაში პლასმასის ხო? ან იცი რა. ერთ იმაში ჩავალაგებდი. გიორგი, თემუზე რო იყიდება, ხო იცი გიორგი, აი ესე ორგანაიზერები რო არის, აი ესე. ეგ არ არის მერე დიდი არ არის. ქაღალდების. ეგ არ არის დიდი, მერე ნასკების ის არის უკვე შესალაგები. ხო და მოზრდილებიც არის და არ არის იმხელა რომ ეგენი ჩავიდეს დედა. განყოფილებები აქვს იმას და ეგ მთლიანად ერთიანად მინდა ჩავალაგო. აა, პლასმასის გინდა? ხო. აი შესაკრავი კონტეინერები როა იმის პლასმასები. ასე პნო. ხო. ლილოში იყიდება გიორგი მეგანა. მართლა უნდა ძვირი იქნება. რა იქნება 10 ლარზე და 20 ლარზე მეტი ხო არ იქნება. მაგისტვის მართლა და ესე ყუთები და პარკებით აღარ იქნება შენ. პარკებით რო არ იყოს ხო იმას ვიძახი. ძვირი იქნება მაგარი. რაღა არის იაფი, რა ბებია შენი ვიძახი ძვირი იქნება. იაფი რამე რა არის? ჰა? კი. რა? აი ლაპარაკია იაფი. ქაქანი. ეგრე. ნუ ლაპარაკობ და ფული ძარ მეხისა ხო ხედავ. დღეს ეხლა და მეორე თვეში ჩამოგივან. ან ჩამოვა და ან არა. რაზე? რაღაც არ მგონია. რა გონია კაცო? რა შვები? გადაირი. ას რამდენზე ხარ ასული? 19 უნდა გაჩერებულიყო უკვე. გაჩერდება. ჯერ თვე არ დამთავრებულა, არაფერი გაჩერდება ეს თვე. არა, უნდა გაჩერებულიყო უკვე შესრულებულია ის რა ქვია. ჰა. შესრულებულია უკვე ზღვარი. უნდა გაჩერებულიყო წესით. რა ვიცი, ვერ გავიგე რა ხდება. ზღვარი უკვე შესრულებულია და უნდა გაჩერებულიყო. მოგივიდა მეილი? ჰა. ხო. მორჩი გადახვედიო? გადალახულია უკვე და არ ჩერდება მაინც. გაჩერდება. ეხლა არის დღეს 27, ხო? ხვალ 28. ნუ მთავრდება უკვე თვე რა. რამდენი თვე ეს თვე? 31. ხო რა მთავრდება. ვერ გაიგებ ამ YouTube-ისას რა. ხან ისე რას აშვებიან, ხან რას აკეთებენ, ხან რას აკეთებენ, ხან რას აკეთებენ. ვერ გაიგებ ვერაფერს ხალხო.. ახალი ისინი ემატება ეტყობა რაღაცეები და იმის ბრალი არის. მაგრამ ხო გიჩვენებს რომ ოქტომბერიო, სექტემბერი არ ქონდა ნაჩვენები. ხო გიწერენ რომ ოქტომბერი არის. წინა პლანზე რო ჩამერიცხა იმისი რა ქვია, წინა თვეში. ამის წინა თვეში რო ჩამერიცხა, სექტემბერს მიჩვენებდა, მალე დაირიცხა. მაინც. გიორგი, იცი რა მოხდა გიორგი ეხლა? მე მივხვდი, ეხლა გეტყვი მე. იმიტომ რომ მანახე შენ, შუა რიცხვი იყო და 19 იყო დაგროვებული, მეტი არ იყო გიორგი. გესმის და მერე იმიტომ არ გადაილახა. გვიან მივიდა იქამდე თვის ბოლომდე და იმიტომ. ეხლა ჩავგერ არ მგონია რაღაცა, აი მე არ მგონია. სულ არ მგონია ზრავა იცავ. მე გეუბნები ეგრე მოხდება, აი შენ დაინახა თუ არ გაგიდო. 22-ში. მე რა უნდა გააკეთო ახლა რო არ დაგერიცხოს? არ ვიცი. ბანკს რომ მიწერ, ემას გეუბნება რომ ირლანდიის ბანკს მიწერე თუ საიდანაც გერიცხებოდა. ეხლა იქ სად მიწერო იმათ? ირლანდიის ბანკს როგორ უნდა მიწერო? ა შენ მიწერე? ბანკს. ჰა? ირლანდიის ირლანდია? ყველა ირლანდიიდან იღებს? ირლანდიიდან იღებს, აბა ირლანდიიდან არის ევროს ის. საქართველოს არ აქვს პირდაპირ ამერიკიდან ის არა უკვე. დარიცხვა, ხო? დარიცხვა, ხო. მე რა ვიცი. არ ვიცი. რა მოხდა და რა ხდება ვერ გავიგე, მაგრამ ვიცი რომ ჩაგერიცხება. აბა გიორგი რო არ გერიცხებოდეს, გიორგი რო არ ჩაგერიცხოდეს, არ დაემატება. ტყობა ზღვარი უნდა მივიდეს იქამდე და შესრულებულიაო, მე ელი მომივიდა, შესრულებულია ზღვარიო. უკვე ძალიან გადაცილებულია. გადაცდა იმას, რა ქვია, ზღვარს. ზღვარი აქვს 70 ევრო და 70 ევროს გადაცილებულიაო. მეილზე მომივიდა ისე შეტყობინება. იმიტომ დედა, იმიტომ გადაცილებულია და მაგას იმიტომ ემატება, ორი თვის უნდა ჩამოგივიდეს და იმიტომ ემატება. გაიგე? მაგრამ მე აგვისტოსი არ ჩამოსულა წინაზე მგონი. ხო, აგვისტოსი არ იყო, იმ თვის იყო. ივლისის იყო. კი. აგვისტოსი არ ჩამოგსულა. აგვისტოსი არ ჩამოსულა. ხო, ივნისის იყო. იმიტომ რომ აგვისტო სექტემბერის იმას აგროვებს. ხო. აგვისტო არ ჩამოსულა. ხო და მე გეუბნები რომ აგვისტო არ სხვათა შორის აგვისტოში მეილიც მომივიდა რომ რაღაც ისინიაო რა ქვია. თვითონ ბანკს ხარ ვეზებიათ რაღაცაო. მე გითხარი რომ ოქტომბერში ჩამოვიდება. რა ვიცი. იმიტომ რომ მე ახლა მინდოდა. ეხლა გინდოდა, მაგრამ ოქტომბერში რა არ გინდა? არა, ოქტომბერში არ მინდა, ახლა მინდა. ოქტომბერში გინდა. დღეს 26-ია, ხო? 7 27. გუშინ უნდა იყო ბოლო დღე დარიცხვის, ხო? ხო. და ბოლოს ისიც მომწერა ბოდიშს გიხდითო. რაზე? მეილმა? ხო, იმან Google-მა. რატო გიხდითო ბოდიშს, რო არ რო არ ჩაირიცხა. ხო, და მე გეუბნები ჩაგირიცხავ, ბოდიში თუ მოგიხადეს დაგირიცხავენ მეორე თვეში. ოღონდ რო დაგროვდება მაგას უნდა გამოაკლდეს ისა რა ქვია. რა გამოაკლდეს 60 გამოაკლდება. ბევრი კი არ გამოაკლდება. ბევრი არ გამოაკლდება ვიცი, მაგრამ მაინც. მაშინ ორი თვის არ ჩამოგივიდა, რამდენი ჩამოგივიდა მაშინ 500 რაღაც არ იყო. 570. ეგრე იყო? 570 ლარი ჩამოვიდა ზუსტად. ეგრე იყო, ხო? ევრო რამდენი 100 რაღაცა იყო. სხვათა ევრო 200 რაღაცა იყო მაშინ. ხო, და თუ არ ვცდები. ზუსტად აღარ მახსოვს რამდენი იყო. ვიცი რომ 570 იყო ის რა ქვია. ესე იგი რაღაცა პრობლემა იყო და მოიხსენებ, ჩამოგივე ახლა მეორე დღე. რა, თათიას ყოველ ორ თვეში ერთხელ მოდის. ო თავიდან მეც ეგრე მერიცხებოდა. ხო, მაგრამ რა. ხო. მე ცოტა ირიცხებოდა თავიდან. ახლა უფრო მეტია, მეტი და მეტია. ახლა უფრო მეტია. ახლა უფრო მეტია, ხო. თმა გაქვს შვილი. იცი რა მინდა? ქალაქში მინდა წასვლა, რო ის არის, რა ქვია. ეს გავიტანოთ ტელეფონი. რომ მეც ავიღო ფული და გავიტანოთ ერთი, აბა რას გვეტყვიან. რომ გავასწორო. რას გვეტყვიან ის არის, რა ქვია. წესით უფასოდ უნდა გამოვასწორო. ხო, კი. და სხვათა შორის უნდა გაასწორონ კი არა, უნდა გამოიცვალოს, იმიტომ რომ ასე მალე არ უნდა ამოწურო და. ადრე გამოწერმა მომწერა ამ ბოლოს, რომ ის არის, რა ქვია, iPhone-ზე რა ქენიო, ის რო არა აქვო და მე ვიყიდე iPhone-იო, ზუსტად მაგ მაღაზიაშიო, East Point-ში უყიდია, მაგ მაღაზიაში. წესით სხვათა შორის ძალიან მოტყუდიო რომ მაგ მაღაზიაში იყიდეო. რატომ? იმიტომ რომ ისინი აქვთ, არაოფიციალური ისინი აქვთ და ოფიციალური გვაქვს ატყუებენ თურმე. მე ვმუშაობდი მანდო და ვიცი რაც ჩამოდისო. ხო და ვიყიდეო, შევიძინეთ ტელეფონიო, iPhone-იო. და მეორე დღეს გაფუჭდაო. ხა გაფუჭებული კი არა, უბრალოდ მეხსიერება აღარ არის. ხო და მეხსიერებაც არ უნდა ამოწურო და ეგრე მალეო. არა რა, მეხსიერება ყველაფერი აბა ყველაფერი თუ წაშალეო, წაშალე, ქვეყანა რაღაცა მაქვს, iPhone-ი მაგისია რომ ქვეყანა რაღაცა ჩაიტიოს. ეგ სამუშაო ტელეფონია. ხო და თუ ეგეთი დოკუმენტებს და რაღაცებს იწერს და ეგეთი სლაბი თუ არ ისთვის გამოდის. ხო. ან თუ რო იყიდულობ, იცი რა არის? ოფიციალური საიტიდან უნდა გამოიწერო, ჯობია. მაგრამ იმასაც ლოდინი ხო უნდა? არ ვიცი ხალხო, რეკლამა არ არის, არაფერი რეკლამა არ არის, მაგრამ ზუმეთში მაქვს ის ტელეფონი ნაყიდი, რომელითაც ეხლა ვიღებ. და რა ვიდეო უნდა იმას აქ რა ქვია? 60 შეიძლება 2 საათიანი ვიდეოც კი ჩაიტიოს. ხო, 3, 4, 5 ვიდეო ჩამიწერია და არაფერი მოსვლია. სხვათა შორის ძალიან მუშა. ხო, ძალიან მუშა ტელეფონი. მით უმეტეს ზუმერში ვიყიდე. და ზუმერი არ არის ოფიციალური მაღაზიაო, იძახიან. მე თუ მკითხავ ოფიციალური მაღაზიები არც ერთი არ არის საქართველოში. სად არის ოფიციალური არა ის კი. ოფიციალური. ჩინური ვერსიები იყიდება ყველაფერი ჩვენთან მგონი. რა ვიცი მე ხალხო, მე არ ვიცი. არ ვიცი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა მე აღარ ვიცი. თან მერე ფასებიც პატარა ხო არა აქვს არა? პატარა ფასი ხო არა აქვს ამ ტელეფონებს. 2650 ლარი ცოტა არის. მე თან მით უმეტეს განვადება ამდენი წელი უნდა ვიხადე 4 წელი. და 4 წელი რაზე გაგიკეთეს განვადებო? მე რა ვიცი, მეც იქ მიკვირს. თვითონ მაღაზიამ დაამატა. მაღაზიამ დაამატა, ხო, მეც ეგ მიკვირს. რა უბედურება არის, რა არის 4 წელი. არ უნდა დათანხმებულიყავი, მართალია. ჯერ კიდე რომ მივახტი იმას, ცოტა იმას მექნა რა ქვია. ზუმერიც იქვე არ არის, გვერდზეა ზუმერი, იქაც შესულიყავი, ხო? ან საერთოდ 16-ს დავლოდებოდი. და უფრო მეტი მეხსიერებით გეყიდაო. ხო და უკეთესი იქნებოდა. რამდენი მეხსიერება აქვს ახლა იმას? ან 28 აქვს. ან 28 აქვს და რაღაც ორი თუ სამი არ დარჩენილი. მეტი კი არა. 128-დან მაგ ხელაზე ჩამოვიდა. და რო იმას იზამს, რა ქვია, თვითონ ფასიან იმას თვითონ მიგდებს ხოლმე. ფასიან მეხსიერებას თვითონ. ტელეფონი. ხო, ტელეფონი. ეგ ამერიკული ისა, რა ქვია, ამერიკული ვერსია. მერე ის არის, რა ქვია, ყოველ თვე უნდა იმას აქნა, ფული უნდა იხადო, რომ ის გქონდეს, რამდენიმე თვიანია. განვადება. განვადებას ავითარე, ხო. მე რა სისული. რო ამოიწურება ყოველ თვე თუ ფული ვიხადე, რაღა მინდა ეგრე, რაღაც მინდა. ყოველ თვიურად თუ ფული წავიდა, მაგაში ახალ ტელეფონს ვიყიდი. ქვეყანა დასჭირდება მერე. 39 99 დოლარი ვიყიდი თუ რაღაც. და ჩვენ ფულზე დიდი მეხსიერება. ჩვენ ფულზე რა ხელა? ხო, დიდი მეხსიერება. 99 ღირს 128 და 1 ტერაბაიტიანი ღირს 99. თუ რაღაც ამდენი ზუსტად აღარ მახსოვს. ზუსტად არ ვიცი. წარმოგიდგენია, აი ამხელა თანხას აძლევ და არაფერი არ არაფერი არ გამოვიდა, ხო? ეს ძველი ტელეფონი უფრო მუშა გამოდგა ვიდრე ისა. ჩემი ტელეფონი უფრო მუშა გამოდის, მე მოკვდი რა. აი ეს ტელეფონი რამდენი ვიდეოებს იცის. ახლა ამას რომ მოვრჩები, ხო? შემიძლია კიდე რამდენიმე ვიდეო ჩავწერო. კი, ახალ წელზე რამდენ ვიდეოებს ვწერდით აღარ ხო. აი მე ადრე კიდე იმას ავშვებოდი, რა ქვია, ფილმებს ვუყურებდი ხოლმე ამით. გადმოვწერდი და ტელევიზორში იმას ავშვებოდი ხოლმე. რა ქვია? ვაკავშირებდი, ვაზიარებდი იქ. და დაჟე ფილმიც მქონია გადმოწერილი. ფილმი 1 საათი და რაღაც ამდენია, ხო? ფილმიც მქონია გადმოწერილი. დაჟე ვიდეოც ჩამიწერია ამ ტელეფონში. და ის უფრო საერთოდ არაფერი მოსვლია. ხო. საერთოდ ეს აი ეს რა ქვია? Xiaomi-ა თუ რაღაცა სხვათა შორის მუშა ტელეფონები ესე. ანდროიდები უფრო მუშა ტელეფონებია მე თუ მკითხავ. კი. სადაც გინდა გადააგდე. ხო. ეს 905 ჯერ ჩამივარ და კიდე. და კიდე მუშაობს. მე შენი ტელეფონი რამდენი წელი მუშაობს? ჩემი ტელეფონი ხო, ჩემ მე რომ მქონდა რამდენჯერ ჩამივარდა. ერთხელ გზაშიც კი ჩამივარ, გზაში ჩამივარ და კი ნაღამ ტრასაზე მანქანამ გადაუარა. მოასწარი აღება. ხო. ესეც რამდენჯერ ჩამივარდა. ის რო გაგივარდე საერთოდ ვეღარც აიღებ ცოცხალს. ცოტა ხანი და მე რა ვიცი. ხო და არ უნდა ღირდეს მაშინ ესეთი კატასტროფა ფასი აქვს ტელეფონებს ხალხო და რო გაგიფუჭდა ჯდეს კაცო. 2650 ლარი ღირდა ზუსტად ეს ტელეფონი. ის ტელეფონი. ეს ჩემი ტელეფონი, iPhone-ი. და წამში ამოეწურა მეხსიერება. რამდენიმე დღეში უკვე მეხსიერება აღარ ქონდა ხალხო. ეს რამდენი წელი მაქვს და მეხსიერება კიდე აქვს. რა ვიცი, მე ანდროიდები უფრო მუშა. თან განვადებით გამოვიტანე. განვადებით რო არ გამომეტანა კიდე ხო, მაგრამ განვადებით გამოვიტანე და ტყუილა უნდა ვიხადო ამდენი ფული კაცო. თან განვადებით მით უმეტეს უფრო მეტი გამოდის. მე მგონი სხვათა შორის იცი რა არის? გროვდება ხოლმე ანგარიშზე და აქეთ ფული მეკუთვნის მე. გროვდება, იმიტომ რომ გიორგი 100 ლარი 100 ლარი ფული კი არა, 70 ტელეფონი მეკუთვნის იქიდან, მარტო ფული კი არა დაჟე, რაც აქვთ. ხო, მთელი მაღაზია მეკუთვნის. კი. ემდენი უნდა მივცე და მთელი კრედიტი. მე ქაღალდები არ მოაქვს. ვაიმე, ეგ ქაღალდები კიდე მატყრია. მაშინ რო გადავიყო. ხო, მაშინ რო სიტყვოვანა თუ რაღაცა რო ჩავწერეთ. რაღაცა მინდა თამაში მოვიფიქრო და ვერაფერს ვერ იმას ავშვები, რა ქვია. ვფიქრობ. რაღაცა საინტერესო. ან სადმე გავიდე. ის ტყეში წავიდეთ. ან სადმე მინდა გავიდე. ახლა ხო წვიმებია. ხო. გიორგი, წვიმები ხო არ? წვიმებია, სოკო იქნება. ხო. წვიმა იყო წუხელი ისე როგორი წვიმა იყო. ვიცი. ვაიმე ხალხო, რა გვიან დამეძინა? მე რამდენჯერ დამეძინა, გამომეღვიძა, რო პირველად ხო ჩამეძინა, რო გამომეღვიძა გიორგი. ხო. ისე ცუდად გავხდი, რომ რაზე? არ ვიცი რა ვიცი. რაღაცნაირად ვიყავ, რო ვიღლები გიორგი უკვე ზედმეტად. ხო. მერე უკვე ვეღარ ვისვენებ და ცუდად ავხდები. ძალიან, ძალიან, ძალიან ვიღლები გიორგი. ენერგია აღარ მაქვს. ომეგა-3 მინდა უნდა ვიყიდო. ცოტა ენერგიაზე მომიყვანოს. თუ რა გამხდება? უნდა ვეცადოთ კიდე რომ ვირუსი არ შეგვხვდეს. ისეთი საზიზღარი საშინელი ვირუსები ყოფილა. საავადმყოფოები, სკოლები ხო დაიწყო. საავადმყოფოები თურმე მოფენილია. ისეთი ვირუსები დადის. ოღონდ იცი როგორ ვირუსებია თურმე. შენ თვითონ კი ვერც უმტყავ. აბა. სულ თქვა გიჭირს. იმითი გაშუქდებენ. ეს იმი საფარებელი. ღმერთმა ჯვარი დაგვწესოს დედა წამოდი აი იქანა ისინი ეგ კოვიდზე უარესი ყოფილა ხალხ რომ მგონი. რაღაცა ახალი მოიგონეს ალბათ. ამოვედი. აჰა, ეს ნაძვის ხეც ხალხო უყურე რანაირად ადგას. გიორგი, რომელი საბანი გინდა შენ? თქვათ. ესა? მეორე. ესა? ხო. ბარემ გამოვიღებ და არა? ხო. და მერე მე ადგილი არა მაქვს ხალხო. ეს ნაძვის ხეც ესე არის მიხრობილი ხალხო. აქ რო საწოლები არ ისინი ლეიბები და ისინი არ ეწყოს, აქ ჩავალაგებდი, მაგრამ ლეიბებს ხო არა მოვყრი. არა კაცო, ლეიბს არ მოყრი. ან მეორეც რო იყოს ესეთი. ეგ უნდა გადავაგდო მეთქი დივანი და კიდე იყოსაო. ხო. ნუ სათავსოა, სათავსოდ გამოდგება. ეს კამიარი მშვენიერი. პატარა ნაძვის ხე დაილოცოს რა. მიაგდე სადაც გინდა. პატარა და კომპაქტური, ცხრალარიანი. გიორგი, ეს ეგენი მათხოვე მადე რო არის რა. ესენი. ხო. საზაფხულოები. ამას აღარ ჩავდებ. ამას აქ დავდებ. დადე ხო მადა მე კიდე საზაფხულო მახურია ჯერ. მახურავს ჯერ. ის არ არის ძალიან საზაფხულო, ეს ამაში შეგცივდება, მაგრამ იმაში არ ქცივა. არ ქცივა? არ მცივა საერთოდ. პირიქით მცხელა ხოლმე, გადახდილი ვარ ღამე. ეს რანაირად არის? არ წივს აგავს თითქოს. არ წვინა არის. არ წვინა. რა მოხდა, რა ამბავია? რა ამბავია? ვაიმე ხალხნო გადავირი ამნაირი წელის ტკივილი არ მქონია მე, რა ჯანდაბა არის? გასწორებული ვარ, ჩვეულებრივად დავდივარ, ხო? თუ ოდნავ იმას აქნა, რა ქვია. სხვანაირად მოვბრუნდი, მიტყამს. აი ჯანდაბა გაპატოსა. რა ნემსიღა გავიკეთო, გადავირიე. დახვრეტილი ვარ აი იქა ნემსებით. მადლობა რომ წერთ, რომ ყოჩაღი ხარო, დიდი მადლობა. ვაიმე დედა რაღა ქნა ისე ყოჩაღი ხო, მიტყამს. მაგრამ ძალა აღარა მაქვს ხალხო და ვიღლები სერიოზულად. რა ძალიან მოსაბეზრებელია ყოველდღიურობა რა. გიორგი, მე მოკლედ არ ვიცი რა. სულ საქმე მე მაქვს თუ და მე რა ვიცი, არ ვიცი რა. ხარა მაქვს ნერვი. მართლა გეუბნები რა. სხვათა შორის იცი რა არის? ხალხი იმასაც ასწრებს რა ქვია. სახლის დალაგებას, სამსახურს, გართობას, რესტორნებს ხურავენ ხალხო, ყოველ დღე რესტორნებში დადიან ეს ხალხი. და ჩვენ რა ჯანდაბა დაგვეტაკა. ერთხელ ვერ წავედი ვერსად. წავიდეთ გიორგი რა მედაში. სადმე. ან კაფეში გავიდე ესო ხერი, ან რაღაცა გავაკეთო. დავინახოთ ცოტა სხვა ხალხი, ხო? თქვენთვისაც კარგი იქნება ხალხნო. და მეც გავერთობი ცოტას. იყოს ესენი ასე და მერე დავრეცხავ ამიებს და ერთ პარტია უნდა შევდო სადმე. სად შევდო აღარ ვიცი ესენიც. მე რა ვიცი. ამიებს. მაგრამ ეს რო ზამთარში გავუკეთო, ყოველ წუთში ჩამოსახსნელი მექნება. რა? ესენი. სად უნდა გაუკეთო? იქით. ეგენი რო იქით გაუკეთო, დედა იმ ფეჩის გადამკიდე დაიჭვარტლება ყოველ დღე ჩამოსახსნელი იქნება. ამას ასე. ყოველ დღე დასარეცხი იქნება. იმას ვერ აუხვალ ფარდების რეცხვას და ჩამოკიდებას კიდე. ხო. ჩამოხსნა ჩამოკიდებას. დავანებე თავი რა. მე აღარა მაქვს თავი, აღარაფერს. კალიაა შემოსული მგონი, ხო? აი, ფანჯარაზე ისაა. ცოდა. თუ ყვავილი აქვს. ფარდაზე. ცოდა არაფერი არ არის. აა, ყვავილი ქონდა აქ და მე კალია მეგონა. კალი არა. ხმალია კიდე. ერთი გადავუსვა. ებე, რა გამოშტერდი? კამერა გაშავდა. აგრე იცის ხანდახან ხო იცი? ელოჯორივთ გაშავდება. მე მაღაზიას გავუშვა და გვერდები. ჰა? სადაც ის აიფონი ვიყიდე. კარგი გასალანძღები მყავს. უნდა წავიდე, წასასვლელი ვარ, მისატანი მაქვს. რაღაცა იქნება გააკეთო ხალხო. ან იმას აქ რაღაცა გააკეთო, რომ აღარ ამოიწუროს. ყველაფერი თუ წავშალე და იმას ავქენი, რაღაც მინდა ეგ ტელეფონი. აბა ტელეფონში მთავარია YouTube წაშალეო, ის წაშალეო, რა ქვია, სტუდიო წაშალეო, მობილბანკი წაშალეო, რაც ყველაზე მეტად მჭირდება. და YouTube თუ წავშალე კიდე რითი დავდო ის ვიდეო, რომ იმას ავქნა, რა ქვია, გადავიღო. კომპიუტერი, მაგრამ კომპიუტერი კიდე გაფუჭებულია ჩემი. სადღა არის სადღა არის ჩემი კომპიუტერი, აღარ არის. მაინც ეხლა გაფუჭდა, როცა იუთუბერობა დავიწყე. იცი რა არის სხვათა შორის? ისიც ტვირთავს ტელეფონს, რა ქვია, რო ამონტაჟებ ხოლმე. კი. რა ქვია? რო დაამონტაჟებ, ხო? მერე ეხლა რო გადაიღებ, ხო სხვა მეგაბაიტები აქვს ტელეფონის. რო იმას იდამ, რა ქვია? ამონტაჟებ, კიდე ემატება. უფრო მეტი. უფრო მეტი ემატება. უნდა მეტი. ხო. უნდა. დამონტაჟებულ ვიდეოს. და ის კაპკატი კიდე ფასიანი გახდა ხალხო. შენ რითი ამონტაჟებ? კაპკატის რო ამონტაჟებ, უფასო ვერსიას ვიყენებ მე, მაგრამ ისეთი აღარ გამოდის როგორც ადრე თავიდან. რა ღირს კაპკატი? დოლარი ღირს. $1? ბევრია, ყოველთვიურია მერე. თვიური. რა ამბავია? თვიური პაკეტია. ჯერ ეხლა კომუნალურებს ვიხდი და ეხლა კიდე კაპკატი მახდევინეთ. ხალხ, ნუ და ხელოვნური ინტელექტი თუ რაღაც ჯანდაბა იმას აქნეს, რა ქვია. დაამატეს და მოსპეს და მოანადგურეს ყველაფერი. რა სისულელეა რა? ეს ხელოვნური ინტელექტი. დებილობაა მე თუ მკითხავ არაფერი იცის. აი მაგალითად სკოლის თემა რო იმას აქნა რა ქვია. მოდი აქეთ დავჭიდეთ და თან უყურე. იმას არა, იყოს ასე დე ცოტათი. გამოვჩდებით ჩვენ. იცი რა არის? მაგალითად სკოლაში დადიხარ და ბავშვმა რო თემა არ იცის, ვერ იფიქრებს. და ის ჩაუგდოს რა ქვია. ეცა რა არის აქ? რა გაქვს? მე რა ვიცი. ჭიანჭველა. ჭიანჭველის რა უნდა? ჭიანჭველა ჭიანჭველა დამდიოდა. არა, ჭიანჭველა. აბა რა იყო? მე რა ვიცი რა რაღაცა იყო. დადიოდა რაღაცა და. დადიოდა მოძრაობდა. ხო და შეიძლება შეეშალოს. ხო, თემა რო და იმას აქვს. აი აქ რა კარგად ვართ ახლა. არასწორად დაგიწეროს. არა ვართ კარგად, არასწორად ვძივართ. არა დედა, კარგად იქნა მშვენიერად. ხო და ეგრეა, ხო? მაგას ისე ერთ მხარეს ვძივართ ხოლმე სულ. სხვათა შორის იცი რა არის? იმ მხარეს რო ვძივართ, უფრო ბნელი გამოდის, ვიდრე აქეთ. იმიტომ რომ იქიდანაც ჩუქი ანათებს. იქიდანაც. აქედანაც ჩუქი ხო ანათებს, გვანათებს ასე სახეზე. ხო. და ის გამოდის ცუდი. იქნება შნური ვიყიდოთ და მწვანე შნური. ვაიმე დავიღალე ამისი ისა რა ქვია. იქნება შნური ვიყიდო ეხლა გიორგი ვიყიდოთ და ხო, გავაკეთოთ. და გავაკეთებინოთ ვინმეს. ხო. იქანა უნდა ის ნაწილი უნდა გამოცვლა გიორგი, აი იქანა. ხო. აქ შემომავალი თორე სხვა კი არაფერი უნდა. სხვათა ვიყიდეთ რაღაცა ისა რა ქვია კაბელი და ის არ არისო ამისიო. მოგვატყუეს. მოგვატყუეს. მოგვატყუეს ხალხო, ხო ხედავთ? უშველებელი კი გადავიხადეთ. მეტრა 25 ლარი ყიდა. ხო. 25? 25, ყველა იმაზე წავაო, რა ქვია, ყველაფერზე წავაო. იქო, მოგვატყუა. ვაიმე რა ყველაფერს რა მოგვატყუებენ ამ არ ვიცი რა, გეფიცები ხალხნო, ვეღარავის ვეღარ უნდა ენდო. რო გეტყვის ვიღაცა ხო, რაღაც წყალი მინდაო ვიღაცა რო გეტყვის, იმასაც აღარ უნდა დაუჯერო, რომ მართლა წყალი უნდა. ხო, მართალია. აღარ ვიცი ვიღაც დაუჯერო და ვიღაც არა, ვეღარ გავიგე უკვე. იმხელა ფულს აგაცქლიფა ხოლმე და ის არის რა ქვია, გატყუებენ თვალსა და ხელშუა. ხელა თან იმხელა შეკვრა ვიყიდეთ. ხო. და რაში უნდა გამოიყენო? ორფაზიანი თუ რამდენი ფაზიანია, რაღაც რამდენ ფაზიანიო. არ არის, არ უერთდება. ისაო რა ქვია, კი დავაყენებ მაგასო. დავაყენებო, მაგრამ ერთადერთი შუქი აანთოთ, მეტი ვერაფერს ვერ შეუერთებთ. რო შეაერთებთ შეიძლება აფეთქდეს ყველაფერი. და აფეთქება ჯობია რომ საერთოდ არ გქონდეს. ხო, გამარჯვებაში დაიწვნენ კიდე. გამარჯვებაში ხო ის არის რა ქვია, დაიწვნენ თურმე, აი დაბლა ქუჩაზე. ქვევით აი. ქვევით უკვე სასაფლაოების მხარეს. ხო. დაიწვნენ დენით. საწყლები. იმიტომ რომ ყველაფერი უხარისხოა, ყველაფერი აბსოლუტურად, ყველაფერი უხარისხო იყიდება. გიორგი, სად მიდიხარ? ხო, გარეთ თუ მიდიხარ? გეხვეწები და შეხედე იმას რა. კარტოფილს? ხო. რა ვქნა მერე რა გავაკეთო? როგორ გავიგო შემწვარი არ არის? გადაწითლებული ბებოს ვუთხარი მიდი და ის არის გიტყვის თუ არა ძინავს. სედი რას უყურებს რას ძინავს? გიო, ცოცხლიდან აგვის ასაღებით წამომიღე რა. ბარემ გამოგვიდე და სხვა არაფერი არ უნდა იმ დღეს მივალაგე ორი დღის წინ. ბრალუტრები გადაუსვი, მივკრა მოვკარე ხელი. მერე ახალ წლისთვის ცოტას მივკრა მოვკრავ ხელს. გავაკეთებ რემონტს და რემონტსა თქვა იმას რა ქვია. უბორკას და გავალ ბოლოში. ვაიმე ისე ვარ დაღლილი, ისე დავიღალე დღეს, ისე დავიღალე, ორგანიზმი მატყობიებს რომ დაღლილი ვარ. ხვალ კიდე წიწილა უნდა გადავათხელო ავსვაზევით. მერე მეორე ცეხში გავიდე, იმას ვქნა. მერე სახლში მოხვალ ამდენი საჭმელი საქმე. სათიბი მაქვს ხალხო და სათიბი მაქვს და ვერ მივედი იქამდე რომ დავიღალე რა. გიორგისაც წენი რო ტკიოდა, ეგ გიორგიმაც ვეღარ შვება. არ დაგარტყას მეთქი სამუშაოზე მარტო მე ვერ მივვლი თქო და ვერ დავხვეტავ იმას. კიდე ეგ მინდა. ჯერ ისედაც აღარაფერი თავი აღარ მაქვს. ამ ბოლო დროს რა მეტანი მოვტყდი ხალხნო რა. ამ ვირუსებმა უარესი მიქნა, მღლის ძალიან ორგანიზმი მეღლება. ჯერადროი ჩემი დაღლა არის. გიო მოვალ მედე! მე მოვალ! გიო! ჯერ ენდომება, იცი? წავალ გავხედავ იმას კარტოფილს გერ და მეწვას ხალხო და მოვალ ეხლავე, აი დავაპაუზო. აქ ჩუქი გადამწვარია. ხალხო, აი აქ ლამინატი გვიდევს, აი. იგი. მოვედი. ერთი წუთი შვილო. შედი ახლა შედი. შედი. შადი, შადი. 39-ზე ვყოფილვართ ჯერ. მოვალ ერთი წუთი უცბად გამოვღვი და. ხო, გამოგა. შენ მწვარი იყო? კი. მერე გავიდეთ და შევჭამოთ. ხო, აბა. გავიდეთ. სხვათა შორის გარეთ ცივა რაღაცნაირი ის არის რა ქვია. და ის მკლავები კოჭებამდეა მაგ. რა გიო? ეს ამის მკლავები კოჭებამდე მაქვს ხო? ხო. სპეციალურად არ მაქვს ჩამოწეული, ესეთია.. აი აქ არა ვართ ხშირად და აქ საიდანღა შემოდის ეს მტვერი გამაგებინა? მეტწილად იქითა ვართ ხოლმე. მეტწილად კი არა სულ. სულ იქითა ვართ ხო და აი ეგ საიდან შემოდის ამდენი მტვერი? იქნება ის ring light-ი გავაკეთო. რა გიო? Ring light-ი იქნება გავაკეთო იმითი თოკით. ხო, გავაკეთოთ მოდი დღეს. ჰა. თუ ხვალე. რა ვიცი, ხვალე გავაკეთოთ. იქნება დავამაგრო, თორე ეს არის რა ქვია, ზამთარში სხვათა შორის მოღუშული ამინდები რო იქნება არ გამოჩნდება კარგად. გიორგი ის არის რა რაღაცა მინდოდა თქმა. ხვალ ვიდეოში გავაკეთოთ, გინდა? ხო. აი ring lights ხო თავი იმაზე აქვს რა ქვია. ლამის მიწაზე დაარტყას. ასეა, მოხრილი. ტელეფონს ვეღარ ვამაგრებ იმაში, ტელეფონს რო დავამაგრებ, ეს ეშვება, ვარდება. ღვლინჭ. და ტელეფონიც არ გაიქნიოს. და ამ ხელაფასიც გადავიხადე ხალხო მაგაში. ეგეც მალევე გაფუჭდა. რა არის მე ვყიდულობ ყველაფერი ნაგავს თუ რა ჯანდაბა არის. რა არის ყველაფერი ნაგავს მე ვყიდულობ თუ სხვასთანაც ესეა. მართლა ნაგავს მე ვყიდულობ მგონი თუ რა უბედურება რა არის. ალბათ მე არ ვიცი რაღაცეების არჩევა. ალბათ მე იმას არ შვებიან რა ქვია. ალბათ იმას ვგავარ ოლიგარქს რომ მივდივარ და ბევრ ფულს იმიტომ აღდევინებენ ნაგავში ხალხო. ალბათ შეიხს ვგავარ ხალხო და ალბათ როლს-როისით მხედავენ ხოლმე რომ მიდივარ და იმას არ შვებიან რა ქვია. ალბათ ყველაფერ ჯღანს მე ვყიდულობ. მე ვყიდულობ ალბათ ყველაფერ ჯღანს. ჯღარს? ხო, ჯღანს. ჯღანების არჩევაში მაგარი ვარ. ჯღანების არჩევაში და ყიდვაში მაგარი ვარ. ჯღან-ჯღუნში, ხო? ხო, ჯღანების ყიდვაში მე ვარ მაგარი. აი იქით დავჯდეთ? რა ვიცი. აი მეზარება ადგომა კარგად ბზივარ და ჯერ კი. ვაი. ისე კარგად ბზივარ რომ რა ვიცი. დავიღალე. დაღლილი ვარ სერიოზულად. ორგანიზმი მატყობიებს რო უკვე შეჩერდიო. ზდექო დაისვენეო. ამ დაღლილობას რო გადავლახავ, მერე შემიძლია კიდე რაღაცა გავაკეთო. რაღა უნდა გავაკეთო მართლა? რამდენზე ვარ ჩვენ? 45-ზე. ეგრეა ჩვენი საქმე. ცოტა ხანი და წავედით. მაგრა ვართ დაღლილები შრომისგან, წვალებისგან, დაგებისგან, ნერვებისგან, ყველაფრისგან. ნერვები, საერთოდ ნერვები რო ამ ცხოვრებაში რო ნერვები წყობრში გაქვს კიდე, ეგეც ძალიან კარგია. ძალიან გასაკვირია. კი მართალი ხარ. მართალი. დღევანდელ ყოფაში რა ყოფაშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება. თუ მაგას ის ქვია რა ქვია, ცხოვრება თუ ქვია. ნერვები თუ ქვია. ნერვები კიდე რომ წყობრში გაქვს. კიდე რომ მხიარული ნოტაზე ვარ კიდე. კი. კიდე მაინც. აი. საერთოდ ნერვოზი რო არა, ნევროზი კი არა, რა დეპრესია კი არა, დეპრესიაზე უარესი რო არა გჭირს. ისეთი ცხოვრება მოდის. ხო, აი, ხალხნო, საცოდავი ის გოგო. ხალხო ის გოგო ნახავდით ალბათ. ქმარმა ისა რა ქვია, ჯერ დანით დაჭრა, მერე სახეში მჟავა შეასხა, მერე ბენზინით დაწვა. ნორმალური იყო. ის დაიწვეს ცეცხლში. ის დაიწვეს ცეცხლში. მჟავა კი არა, მჟავაზე უარესი უნდა დაასხა ზევით. რატო გააკეთა ნეტა ახლა მართლა? რატო ის იყო ვერ იყო მატურზე? ფსიქიურად შეშლილი ალბათ იყო, მე რა ვიცი. გეფიცები მე რო ვიძახი, საერთოდ აღარავის აღარ უნდა ენდო. ქმარი ცოლს კლავს, ცოლი ქმარს კლავს. დედა რა გაქვქნა. შვილი დედა. შვილი დედა შვილს კლავს. შვილი კიდე დედას კლავს. ბებია შვილი შვილს ცემს თან ვიდეოში. აიმე. აი ეს ყვითელთმიანი გოგო რო არის ერთი მოკლედ შეჭრილი, ეგ არის? ვინა? იმ ქალიშვილი. ყვითელთმიანი მოკლე თმა, კი. ხო, მაღალი ქალი. მაღალი გოგოა. ხო, ლუკა ქვია იმ ბავშვს. ხო. ლუკიტო. ლუკა ქვია, ხო, მგონი. თუ არ ვცდები, არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი. ლუკიტო, ხო, წუხელი ნახე რა ეგ არის ეტყობა. სულ ვიდეოშია ეს. მაგანაც კაი გინება იცის. გინება იცოცხლე. კი. გინება. ცხრა სართულიანი იგინებიან ხალხო. ტრენდია რა. კი. ტრენდულია. ადრე გინება მხოლოდ ქუჩაში იყო. კი, ეხლა ქუჩიდან. ეხლა ქუჩიდან გარდაინაცვლა. სხვათა შორის მათ ცხოვრებაც ქუჩაში იყო და ქუჩიდან ინტერნეტში გარდაინაცვლა დედა. უფრო სვეტსკობაა. ალბათ უფრო ის არის, რა ქვია. რა გინდა თბილად სხედან, იღებენ იმას, რა ქვია. იღებენ კი არა, ლაივში არიან და ფული მისდით. ანგარიშზე, სახლიდან გაუსვლელად თან. ეგრე რომ მომდიოდეს რა ჯანდაბა მინდა ყოველ დღე იმაში, რა ქვია, სკლინტებში. ეგრე რომ ფულები მოდიოდეს ჰარი ჰარალოვზე. საერთოდ არ გავა. მაგრამ საკუთარი შრომით ნაშოვნი ფული უკეთესია, ვიდრე სხვისი. დღეს მოგცემს, ხვალ მოგცემს, ზეგ მოგცემს, თუ მას ზეგ რო აღარ მოგცემს, მე რა უნდა? მე ყველას დაავიწყდები. მე რა უნდა ქნა? რა უნდა ქნა და აღარაფერიც არ უნდა ქნა. მე ადეგრი და გაიძრევი. რო აღარავინ ჩაგირიცხავს და აღარავინ მოგცემს. ადგები ერთ ადგილს აწევ და გაიძრევი და წავალ და იმუშავებ. აგერ მე ტყუილა კი არ დავდივარ ყოველ დღე და ტყუილა კი არ მომაქვს ისა რა ქვია. ყოველ დილას საღამოს თან. ერთხელ კი არა, დილას საღამოს. ტყუილა კი არ გავდივარ ამ ხელა გზას. შრომა დასაფასებელი ნებისმიერი. ნებისმიერი შრომა. არა, იმას რო კითხვა ადრე მე რო დამეწერა საქართველოში, მანდ რო რატომ მუშაობდო საქართველოში სამსახურები ყრიაო და თვითონ კი ევროპაშია გამობრტყელებული და იმას რო კითხო სამსახურები ბევრია, მაგრამ მაინც ხო არის, ცოტა ხო არის, რაღაცა ხო არის. ან წადი მაღაზიაში იმუშავე, ან რაღაცა ქენი. ეს ისინი კიდე მარტო გამარჯვებაში ხო არა, ყველგან არის თითქმის. რა? ისინი ქათმები. ქათმები მარტო გამარჯვებაში კი არა, იქაც არის გორშიც ზრდიან. გორშიც ზრდიან, ვიცი. კერძოდ ზრდიან იქაც. ხო. ხო. კერძო და კახეთშიცაა. კი, მე. რა? ისო გამაქვს მოკვდი რა. ნაბეღლავი მაინც იყოს. ვაიმე ხალხო გუშინ სოდიანი წყალი დავლიე. რა ხო და მუცელი არ მტკივდა ხალხო ისე რომ რა ვიცი, ბევრი მომივიდა იმის ჩაყრა რა ქვია, სოდის, ლამის ნახე მთელი ჭიქა ღვინის ჭიქა გავავსე. სოდით და წყლით. აბა იმ ხდენს რო სოდას რო სოდა ზოგადად არ ორგანიზმისთვის არ შეიძლებაო რა ვიცი მე. ხო და ის არის რა ქვია, იმდენი სოდა ჩავყარე რა ჯანდაბად მინდოდა. ნამცხვარს კი არ ვაკეთებდი, უნდა და ნამცხვარშიც ბევრი რომ მოგივიდეს გიორგი მწარდება. მწარდება, ბევრი არა თუნდა ნამცხვარს, ისე ამოფუმდება იმას რომ დაასხამ რომ ვიღაც გააჩერე. ძმას რო დაასხამ, ისე ამოფუმდება რომ ვულკანის იქნება. ვულკანივით. მოდი ფულს რო ავიღებთ გიორგი რაღაცა ნამცხვარი. ნამცხვარი გავაკეთოთ რამე, ოღონდ კრემიანი. რა ნამცხვარი? რამე კრემიანი ნამცხვარი გავაკეთოთ. იდეალი? აი ვიცი მე ის მინდა რა ქვია. მედოკი. მედოკი თაფლის ნამცხვარი მინდა. კაი, მე ეგ ნამცხვარი მიყვარს ძალიან. გავაკეთოთ ეგ. კი. გავაკეთოთ. ხელფას რო ავიღებ. ხო. იმ თვეში. გავაკეთოთ. გადავაკეთეთ. ნამცხვარი ქემრიელი ნამცხვარი გავაკეთოთ და მივირთვათ მერე. ყავასთან ერთად. კი. ყავაც აღარა მაქვს სახლში საყიდელი. ყავაც საყიდელი გვაქვს. წამში თავდება, ყველაფერი ერთიანად თავდება ხალხო იმაში რა ქვია, სახლში. მოვზიდავთ, მოვიტანთ განისება, მოიხედა, მიიხედავ აღარ არის. რო წავალ ხო, მოვიტან მაღაზიაში ყველაფერს, ხელფას რო ავიღებ. ხელფასობაზე ვიცი ხოლმე, მაღაზიაში მივდივარ და რა პროდუქტებიც გვჭირდება მომაქვს. მოვიტან. მეორე წუთში აღარ არის, გეფიცებით აღარ არის. მე მეთქი სად ოხრობაში მიდის ეს ისინი რა, შკაფები ჭამს თუ რა ჯანდაბა. ის ყავას მოვიტან, იმას მოვიტან, რა ქვია. ყავა გათავდება, ზეთი აღარ არის. ზეთი გათავდება, კარტოფილი აღარ არის. კარტოფილი გათავდება, ხახვი აღარ არის. ვაიმე, დავიღალე, გეფიცებით, დავიღალე ხალხო. დამემართა ნერვოზი მართლა. ნერვო. მარილი თავდება, მარილთან ერთად შაქარი თავდება. ყველაფერი ერთად თავდება სახლში. მე შამპუნი, საპუნიც ხო გინდა? აბა გინდა, აბა არ გინდა. და ჭუჭ ხო შეჭმევი ხო, საპუნი გინდა, შამპუნი გინდა. ეგენიც ერთიანად თავდება, დავიღალე რა ჯანდაბა არის, რა არის. ჩვენი გოგოს გამოგზავნილი კიდე ორი ცალი საპონია. საპუნი კიდე გვაქვს ის, მაგრამ ხო და ეს არის რა ქვია. ტუალეტის ქაღალდი უცბად მოიტან აღარ არის. ვაიმე. ტუალეტის ქაღალდს ერთს მოახევ და უკვე აღარ არის. დავიღალე. ტუალეტის ქაღალდებში იცოცხლე ფულს ვხარჯავდე. კი, ბევრს თან. პური ხო წამში მთავრდება, მოვიტან თუ არა, აღარ არის პური. გატეხავ ერთ და ვსიო, პური წავიდა. პატარა არის. პატარა არის. დღითი დღე პატარავდება მგონი ცოტა ხანში ამხელა იქნება აი პურები, ამხელა. ერთხელ გადავირევი, ცოტა საქმეს რო იქ სამსახურში შევიმწირებ. გადავირევი, ვიყიდი ფქვილს. ხო. პურს გამოვაცხობ სახლში, ჩემი გამომცხვარი პური უნდა განახოთ. აი ეს დანგაძირებული. აი მე როგორ მომენატრა სახლში გამომცხვარი პური? აი პურებს სახლში გამომცხვარს არც პურს შეედრება რამე და არც ნამცხვარს და არც იმას კიდე რა ქვია, არაფერს. ვაიმე, აი პურები. და მერე ხაჭაპური როგორია სახლში გამომცხვარი? უფ, თითებს რო ჩააყოლე. რატო? კარტოფილიანები. დავაცხოთ მე ერთი. კარტოფილიანებიც. შენ გიყვარს კარტოფილიანები? მე კარტოფილიანები. გავაცხოთ და გამოვაცხოთ. კარტოფილიანები მიყვარს ოღონდ და პური ცომი პურიც. ფქვილი ვიყიდოთ ორი ცალი. ხო. და მოვზილოთ. კარტოფილიანებიც გავაკეთოთ და ისიც პურიც. პურიც. ოღონდ ის არ მიყვარს კარტოფილს და ყველს რო ურევენ ერთმანეთში. ხო, ეგ არ. ეგ არ მიყვარს. მაგასთან ვერა ვარ ახლოს. მე ისინი მიყვარს. რა? ხო. ვაიმე, როგორ მიყვარს ჭახლრაკინები. ვაიმე, ეგენი მიყვარს ძალიან. ოღონდ ჭარხლით, იმითითაც აკეთებენ ხოლმე, რა ქვია. ისპანახით და ეგ ისპანახით არ მომწონს. ბლომატყველი უნდა. აბა, ბლომატყველი. მერე ზემოდან ან ელბო ან კარაქი გადასმული, ვაიმე რა კარგია. ბი? ხალხო, ნერწყვი არ მოგივიდეთ. უფ, როგორ მიყვარს. დღეს სოკოს რო ვჭამდი. სოკო და სოკო ისე მომადომეთო, ისე გემრიელად მიირთმევთო, რომ მე სოკო მაქვს შენახულიო მაცივარშიო. და გამოვიღებ და ხვალ მოვხარ გავაკეთებო. მე იცი რამდენი ხوارში ხარ ხო? აი ახლა წვიმები ხო არ იგივე, ახლა უნდა წახვიდე იქ. ახლა უნდა წახვიდე და იქნება სოკო. იცი რამდენი სოკო იქნება? ხის. ვაიმე უნდა წავიდე, მინდა, უნდა წავიდე. თან ვიდეოსაც ჩავწერ და თან გავისეირნებ ცოტას. მოდი გიორგი, სამსახურიდან რო წამოვალთ, ბებოს უთხრათ. ხო. ჩვენ ზევით წავართ თქო, ტყეში თქო. ხო. და ვიაროთ იქ. არ ვიცი, ჩვენ არ ვიცით ის ზევით. ის სოკო მე არ ვიცი რომ როგორია. მე არ ვიცი, ვერ იმას ვიზამ. არა. აა, ბებო უნდა? ხო, მე არ ვიცი სოკოს ცნობა. რამე სხვა არ მოვიტანო და ის არის რა ქვია, ზოგი სოკო ერთმანეთს გავს. რამე სხვა არ მოვიტანო და არ მოუკვდე. ბებოს უთხრა და წამოვა. რას წამოვა, საქმეა აქ ქვეყანა მაგასაც. აი მე ხარ ყურამდე. ეხლა დაღლილი სამსახურიდან კიდე იქ წამიყვანე წელთკი ლატკიებული რა. ვაიმე აღარ შემიძლია რა, აღარ შემიძლია გადავიყალეთ ხალხო. 1:15-20 წუთი. ერთი პარტია დამასვენა ახლა. ვაიმე ხალხნო. ჯანდაბა დამეტაკა წუხელი, ყავას მე არ ვსვამ არაფერი და 3 საათზე დამეძინა. დილას იმიტომ არ ავადე. დილას არ უნდოდა დახვეწა ყოველ დღე. როდის მეძინა მერე დილას რო იმას აქვენი რა ქვია. რო წახვედი, როდის მეძინა? გეძინა თუ არ მე იმას კი არ გეუბნები რომ დახვეწა არ უნდა ყოველ დღე, მაგრამ არ უნდა დახვეწა რა თქმა უნდა ყოველ დღე. ხვალე კი მოუნდება იმას რო ავანაწილებ ზევით რა ქვია. წიწილას. ხვალე წესი დღეს არ დახვეტილა, ხვალე გემოენდო. ხვალე კი უნდა. ალბათ ხვალეც რო არ დახვეტო, მაგას ვერც წამოვიღებ. არა გიორგი, რას ამბობ? მოდი გიო დავემშვიდობოთ დედა, თორე გაცივდათ და ცივი კარტოფილი. წავედი დაგემშვიდობებით ხალხო აუ, აჯიკა არა გვაქვს გამოტანილი. გამოვიტან. აჯიკაზე მინდა. გამოვიტან მერე. აბა ჰე და აბა მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. კარგად. აბა ჰე. ბაი. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ბაი. ბაი. ბაი ბუი ბაი ბუი.